Etrșia Kurieri ekusadze axal ambebs Tamar Urushadze gagatsobt. Gamishobas viçqebt Kurieris informatsiit irkva rom 2020 tsels Sosogogashvili Ukrainashi Gial Ortkipanidzes shekhta romelis axla Ukrainis kontrdazoris magalchinosania. Kurieris informatsiit Gogashchulma Ortkipanidzes garkvauli informatsia gadasari sanatslodats mas siglakhshi sastumro khirsa gadauformes. Shota Palavandishvilia Kurieris pirdapir etrshi is detalebs moguqoba Shota Gismet. Mas შემდეგ, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაავრცელა ინფორმაცია სოსო გოგაშვილის კუთვნილ 8 ბინასა და 4 ავტომობილს შორის 4 ავტომობილში ჩხრეკის ჩატარებასთან დაკავშირებით კურიერისთვის კიდევ ერთი ინფორმაცია ხდება ცნობილი. Საუბარია ერთ დამატებით ქონებაზე, რომელიც სიღნაღის მუნიციპალიტეტში გოგაშვილების ოჯახს აქვს. Ეს არის სასტუმრო ხირსა, რომელიც 2021 წლიდან ეკუთვნით გოგაშვილებს, თუმცა სასტუმროს გადაცემა სავარაუდოდ მოხდა მას შემდეგ, რაც სოსო გოგაშვილი კურიერის ინფორმაციით იმყოფებოდა უკრაინაში შეხვედრაზე გიალ ორთქიფანიძესთან და სავარაუდოდ გარკვეული საიდუმლო მასალა მასთან გაცვალა. ამის შემდეგ, როგორც კურიერისთვის არის ცნობილი, გოგაშვილმა ბექა პაატაშვილისა და კახან ინუასგან მიიღო საჩუქრად სასტუმრო. თავის მხრივ ბექა პაატაშვილი და კახან ინუა არიან თავდაცვის ყოფილი ministrisa da amjerat amjamat zebnili David Kezerashvilis biznes partnerebi is rom sastumro khirsa gogashvilebis ojaghs martlats ekutnis da konkretulad Nika Gogashvilis sakhelzia gaformebuli irkveva sajaro registris amonatseridanats 2021 tslis 26 yanvars aris gaformebuli Gogashvilis sakhelze agnishnuli sastumro tavad Nika Gogashvilis vesaubret chven dges man daadastura rom sastumro misplobelobashia tumtsa ra vitarebashi mokhta ამის გადაცემა მას ამაზე საუბარი არ სურს და გადაგვამის სამართა ადვოკატთან თავის მხრივ ადვოკატმაც თემასთან დაკავშირებით დამატებითი კომენტარის გაკეთება არის სურვა. ხირსა სასტუმრო სიღნაღის რაიონში თქვენს მფლობელობაში არის თუ არა? Ჩემ სახელზე არის, კი, მაგრამ ადვოკატზე საუბრებს ხო რა, ეს კომენტარს მე არ გავაკეთებ დღეს და ზოგადად ეს დღე ჩვენ ადვოკატებმა გაკეთონ კომენტარები. Მე ხა ძალიან ემოციური ფონი მაქვს, ცოტა გადაღრილის ვარ ემოციურადაც. Როგორც უკვე გითხარით, თემასთან დაკავშირებით დამატებითი დეტალების გაჟღერება არის სურვა გოგაშვილების ოჯახის ადვოკატმა კურიერი ექსკლუზიურ ინფორმაციას, რომელიც ახლა მოგაწოდეთ, ამასთან დაკავშირებით დამატებით დეტალებს არკვევს და 9 საათზე შემოგთავაზებთ. Მადლობა, ეს იყო შოთა ფალავანდიშვილი. Საიდან და როგორ დააგროვა ქონება სოსო გოგაშვილმა, უმრავლესობას ამ კითხვას და არ გამორიცხავს, რომ ეს გამოძიების საგანი გახდეს. ანდრი ოხანაშვილის განცხადებით არ არის გამორიცხული, რომ ის თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში მის ინფორმაციაზე ცნობას ბოროტად იყენება. Შეკითხვები აქვს ოპოზიციასაც. ეს ადამიანი გავრცელებული ინფორმაციით სოციალურად აუცილებელთა ბაზაში იყო სულ რაღაც 10 წლის წინ, შესაბამისად როგორ მოახერხა რომ თანამდებობაზე ყოფნის დროს დიდძალი ქონება დააგროვა, ეს რა თქმა უნდა კითხვის ნიშნებს იწვევს, იმიტომ რომ სახელმწიფო მოხელეს რაც არ უნდა მაღალი ხელფასი ქონდეს, ასეთ ქონებას ვერ დააგროვებს. თუ კი არსებობს კითხვები კონკრეტული ქონების წარმომავლობასთან დაკავშირებით, თუ კი არსებობს ეჭვები როგორ შეიძლება და პირს ეს ქონება დაეგროვებინა. თუ კი არსებობს ეჭვი და არსებობს კონკრეტული საფუძვლები, რომ ეს ადამიანი მის თანამდებობას შესაბამისი ინფორმაციის ფლობის ფარგლებში ხომ არ იყენებდა ბოროტად და ხომ არ შეიძლება დაუშვათ ამ მიმართულებით მუშაობა, რომ ხომ არ ხდებოდა სახელმწიფო საიდუმლოების თუ შესაბამისი ინფორმაციის გაცვლა სხვა რაიმის სანაცვლოდ. Ბევრი მიმართულება მე უბრალოდ ვერ გეტყვით. Მე როგორც იურისტი შემიძლია გითხრათ, რომ გამოძიებას შეუძლია ამ მიმართულებით განავითაროს მუშაობა და რა თქმა უნდა, თუ კი არსებობს საფუძვლიანი ეჭვები, შეიძლება ეს ლეგიტიმურად გახდეს გამოძიების წარმოების საფუძველი. Საგამოძიებო სამსახურის გამომძიებელი სოსო გოგაშვილს შეხვდა გამომძიებელმა დაკავებული აყვანის სპეცოპერაციის და სამართალდამცველების მხრიდან ძალის შესაძლო გადამეტების საქმეზე გამოკითხა. Პენდენციურ დაცულებაში იმყოფებოდა მისი ადვოკატიც. Მის ინფორმაციით გოგაშვილმა გამომძიებლებს მიეწოდა ინფორმაცია დაკავების შესახებ და განაცხადა, რომ მას იარაღი და ინფორმაციის მატარებელი მეხსიერების ბარათი ჩაუდეს.
დაკავებულთან ჩატარდა საგამოძიებო მოქმედება გამოცემის სახით გამოკითხვა, თუმცა მასთან კომუნიკაცია და გასაუბრება შედგა დაკავების დღესვე. დანიშნულია მის მიმართ სამართლის სამედიცინო ექსპერტიზა და ექსპერტის წინაშე პირადად არის იგი წარმოდგენილი. ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება, მათ შორის მოწმეთა გამოკითხვები. ინფორმაციის მიწოდება მოხდა დაზიანებებთან დაკავშირებით, დაკავებასთან დაკავშირებით, იარაღის ჩადებებთან დაკავშირებით და ასევე ეგრეთ წოდებული ფლეშკებისა და სხვა ელექტრომატარებელების ჩადებასთან დაკავშირებით საძინებელსა და სხვა ოთახებში მის საცხოვრებელ სახლში. ხამბაშიძე დაასახელა იოსებ გოგაშვილმა, სწორედ ეს ერთ-ერთი ის პიროვნება გახლავთ, იოსებ გოგაშვილის გადმოცემით ხელებზე გაუსვა ცეცხლსასროლი იარაღები, რომელი იარაღების ჩადება და ამოღება შემდეგ განხორციელდა იოსებ გოგაშვილის სახლში. Ნიკა გვარამიას პროცესი 4 ოქტომბრამდე გადაიდო. თარიღი პროცესზე კამათის მიზეზი გახდა. ადვოკატებმა თქვეს, რომ სასამართლო განხილვის ვადები ირღვევა. მოსამართლეთა კოლეგიამ განმარტა, რომ ისინი ოქტომბრამდე დაკავებულები არიან. ეს იყო პირველი სხდომა მეორე ინსტანციაში. საქმე ეხება რუსთავი ორის ქონებრივი უფლების გაფლანგვას, რაზეც ნიკა გვარამიას თბილისის საქალაქო სასამართლომ 3 წლით და 6 თვის ვადით პატიმრობა შეუფარდა. გადაწყვეტილებას ორივე მხარე გაასაჩივრებს. ასაჩივრებს დღეს მხარეებმა შესავალი სიტყვები მოისმინეს. Ხათუნა გაგრძელებული მოგვიყვება დეტალებს ის კურიერის ეთერს უორდება გისმენთ ხათუნა. Deci, sora, ce am degis, domi, tare, gigahta, ertcori, situeri, șala pareke, bisapuzueli, bralda busa, da, mosamarteta, colegias, șoris, nika guaramia, mosamartlebi, da, da, nașaula, sakmis, ganhlovis, vada, bis dar, vaši, mosamartlebi, maki, gan, martes, rom, uahloesi, procesi, od hoctomber, chinis, neba, im motivit, rom, manam, de act, gadat, virtuli, grafiki. Pogvicev, septembrie, volos, an octombrie, sta, sa, sfârșit, chinis, slomis. Ქედან გამომდინარე, რომ ჩანიშნულია სექტემბერი ფაქტიურად უკვე შევსებული გვაქვს ბოლომდე. 4 ოქტომბერი 14 საათი რო შემოგთავაზოთ. ვადის გასვლის მერე ნიშნავს საერთოდ პროცესს. თორემ განხილვის ვერ მოსწრებაზე კი აღარ არის ლაპარაკი. ორთვიანი ვადის განმავლობაში ვერ განიხილეთ კი არა, საერთოდ ორთვე ნახევრის მერე ჩანიშნეთ პროცესს. აცნობიერებთ ახლა რა სხვა. ბატონო ნიკა, 4 ოქტომბერს 14 საათზე 2022 წლის გაგრძელება სწორია. Sanam schdoma გადაიდებოდა ადვოკატებმა დააყენეს შუამდგომლობა და მოითხოვეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების სხდომაზე მოწმის სახით დაკითხვა, ასევე მათ მიერ მომზადებული დასკვნების მტკიცებულებებად დართვა. თუმცა მოსამართლემ ეს შუამდგომლობა ნაწილობრივ დააკმაყოფილა და მოწმის სახით დაიკითხება მხოლოდ ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, მის მიერ უზენაესი სასამართლოს გამოთხოვილი დოკუმენტაცია კი საქმეს მტკიცებულებად დაერთვება. დაცვის მხარის ადვოკატებმა შუამდგომლობის მოტივი განმარტეს, მათი ინფორმაციით თუ კი მოხდებოდა არასამთავრობო სექტორის, მათ შორის სახალხო დამცველის მოწმედ გამოკითხვა სხდომაზე, ეს გამყარებდა მათ პოზიციას ნიკა გვარამიას პოლიტიკური ნიშნით გასამართლების შესახებ. დღევანდელ სასამართლო სხდომას ესწრებოდნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ასევე ნიკა გვარამიას ოჯახის წევრები და პოლიტიკოსები. რაც ეხება პროკურატურის პოზიციას, პროკურორი ელოდება, რომ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე ნიკა გვარამიას განაჩე პირველი ინსტანციის განაჩენში ნიკა გვარამიას გამომართლებელი ნაწილი გამომტყუნებლით შეიცვლება, დაცვის მხარეს კი საპირისპირო მოლოდინი აქვს. დღევანდელი ფაქტი ის, რომ დაარღვიეს ყველანაირი ვადა კანონით გათვალისწინებული, გვეუბნება მხოლოდ ერთ რამეს, რომ ეს არის ისევ და ისევ პოლიტიზირებული პროცესი, არანაირი კავშირი ამას თავისუფლებასთან და დემოკრატიასთან და განვითარებულ სახელმწიფოსთან არ აქვს. ფაქტია, რომ ვადები დაირღვა და ფაქტია, რომ პროცესი იმაზე მეტად გაიჭიმება, ვიდრე ყველა ველოდით. ჩვენი პოზიცია იყო, რომ ეს მტკიცებულებები, რომელთაც დართვაც მოვითხოვეთ საქმის მასალებზე, სასამართლოს დაეხმარებოდა პოლიტიკური დევნის დადგენის ნაწილში, იმიტომ რომ მტკიცებულება არ არის მხოლოდ დოკუმენტი, რომელიც ფაქტობრივ გარემოებას ეხება, მტკიცებულება მათ შორის არის ის, რაც ადასტურებს ან გამორიცხავს პოლიტიკურ დევნას. შესაბამისად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი შუამდგომლობა იყო დასაბუთებული და უნდა დაეკმაყოფილებინა სასამართლოს, თუმცა სასამართლომ მიიღო სხვა გადაწყვეტილება. როგორც მოგეხსენებათ, თბილისის საქალაქო სასამართლომ რუსთავი იორისათვის 6.700.000 ლარის ზიანის მიყენების ფაქტი შეაფასა, როგორც საწარმო ორგანიზაციაში უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებად და არა გაფლანგვად, რასაც ბუნებრივია არ ვეთანხმ
მოთხოვით, აქ აღსანიშნავია, რომ სასამართლო გაიზიარა ჩვენი მტკიცებულებები და დაადასტურა, რომ ნამდვილად დანაშაული არის ჩადენილი, თუმცა არ დაგვეთანხმა სამართლებრივ შეფასებაში, ესე ვთქვათ, კვალიფიკაციაში. ამ ნაწილში გვაქვს გასაჩივრებული ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილება და მიგვაჩნია, რომ სააპელაციო სასამართლოში ჩვენი მსჯელობა, ჩვენი სამართლებრივი არგუმენტები იქნება გაზიარებული. მეორე ეპიზოდს რაც შეეხება, ეს არის გამომართლებელი განაჩენი, რასთან დაკავშირებითაც ბუნებრივია არ ვეთანხმებით პირველ ინსტანციის გადაწყვეტილებას და ვითხოვთ, რომ ჩვენ მიერ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე შეიცვალოს ამ ნაწილში განაჩენი და გამოტანილი იქნეს გამომთხოვნებელი განაჩენი ნიკო გვარამიას და ზურაბ იაშვილის მიერ. რუსთავი არის ქონებრივი უფლების გაფლანგვის საქმეზე ნიკა გვარამიას, კახა დამენიასა და ზურა ბიაშვილის საქმის განხილვა 4 ოქტომბერს გაგრძელდება სააპელაციო სასამართლოში და შემდეგ სხდომაზე მხარეები შესავალ სიტყვებს იტყვიან. მადლობა კურიერის ეთერში ხათუნა გაგნიძე საუბრობდა. ნიკა გვარამიან დღევანდელ პროცესზე სიტყვის უფლებით ისარგებლა. მისი განცხადებით ის საკუთარ თავს პოლიტიკურ პატიმრად მიიჩნევს. მსჯავრდებული ასევე გამოეხმაურა პირველ ინსტანციაში მისი საქმის განმხილველი მოსამართლის წერილსაც. ის მოდა პოლიტიკური შინაარსის განცხადებებით. ძალიან ცოტა ვინმე თუ მე მივიჩნევ და სააპელაციო საჩივარში ეს ნათლად იკითხება, რომ ჩემი პატიმრობა არის პოლიტიკური შინაარსის. მე არ ვიცი საერთოდ ეს რა ემსახურება. მოსამართლის ეთერებში სიარული თუ ტარება თუ როგორც არის, რას ემსახურება ზემდგომი სასამართლოს მიმართ მოწოდებები, ესეთ რამე საერთოდ არ გამიგია. ისევე როგორც არ გამიგია თავდასხმები მოსამართლის მხრიდან ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორზე. მან განაცხადა, რომ ჩემი განაჩენის გამოტანის შემდეგ არ წყდება ბულინგი მისი მეუღლის და მისი შვილების. მე თავისთავად ცხადია გამოვრიცხავ ნებისმიერი ჩემი მეგობრის, ჩემი ოჯახის წევრის თუ სხვათა ჩართულობას ამ ყველაფერში, დაუშვებლად მიმაჩნია და თუ ასეთი რამ ხორციელდება, ვგმობ ამას და მოვითხოვ უბრალოდ, რომ ეს ყველაფერი შეწყდეს. უბრალოდ ბატონ ჩხიკვაძეს მაინც შევახსენებ, რომ ეცილ სინდისიერი იქნებოდა თუ თავისი ქმედებების დროს ასევე იფიქრებდა ხვების ოჯახის წევრებზე. მე თუ იმიტომ უნდა გამოვიდე, რომ ევროპული პერსპექტივა ამ ქვეყნას დაზიანებს, იმოდიში, მაგრამ ესე არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ მე ვზივარ აქ იმიტომ, რომ ჩვენი პროგრესი ევროპული პერსპექტივისთვის ვიფრთხილოთ. შეგვიძლია შევცვალოთ ხელისუფლება, ეს დაჯდება ძალიან ძვირ ქვეყნისთვის. ისტორიულად უმძიმესი ფასის გადახდომა შეიძლება მოგვიწიოს. ჩვენ ეს არ გვინდა. ჩვენ ქვეყანას ეს არ უნდა. ამიტომ მთავარი რამ უნდა იყოს ხელისუფლების გადაცემა, მშვიდობიანი. ნიკა გვარამიას საქმეზე კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ. შალვა პაპუაშვილის განცხადებით გადაწყვეტილებას სასამართლო დამოუკიდებლად მიიღებს. რაც შეეხება გვარამიას საქმის მოსამართლის წერილს, პაპუაშვილის თქმით, ვაშა ჩხიკვაძის განცხადება სერიოზულია. პარლამენტის თავმჯდომარეს იმედი აქვს, რომ ამ საკითხში საგარეო უწყება ჩაერთვება და ვითარების გარკვევა დიპლომატიური ხაზებით მოხდება. ამ საკითხზე კომენტარი გააკეთა მამუკა მდინარაძემაც. თავისთავად ეს განცხადება ძალიან სერიოზული განცხადება არის და რა თქმა უნდა სერიოზულად მოვეპყოთ ამას. მე იმედი მაქვს, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ საკითხში ჩაერთვება და დიპლომატიური ხაზებით მოხდება ამ საკითხის გარკვევა. ის რაც ჩვენ მოვისმინეთ მოსამართლეთა თავისთავად მნიშვნელოვანი არის, რომ ამ საკითხში შევიდეს სიცხადე. ჯერჯერობით ხედავთ, რომ სიცხადე შეტანილი არ არის, ამიტომ ნახოთ, იქნება გამარტივება. გვარამიას წინააღმდეგ არსებობს პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება კონკრეტულ ბრალთან დაკავშირებით. ამის განხილვა მიდის სააპელაციო სასამართლოს რაპორტის პატიმრებაზე. როდესაც არის სერიოზული კითხვები, ამ დროს ამ სერიოზულ კითხვას უნდა გაიცეს კონკრეტული და არა ზოგადი პასუხი. მე მგონია, რომ ამისი ვალდებულება ჩვენი მეგობრების მხრიდან ნამდვილად არსებობს. იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად გახსოვთ ხომ ტელევიზიები ნათმოძრაობის ალაგებდნენ ნარატივს, რომ დასანქცირდა მოსამართლე ჩხიკვაძე. მაშინაც თქვა, დღესაც ვიმეორებ, რომ მართლა დაუჯერებელი ამბავია, წარმოუდგენელი ამბავია, ხო? და თუ კი ნათმოძრაობა ამტკიცებდა, რომ დასანქცირდა და ამ ფაქტს ადასტურებს მოსამართლე ჩხიკვაძე, მაშინ მე მგონია, რომ ამას მართლა კონკრეტული და სერიოზული პასუხები უნდა გაეცეს. ამ წუთებში გენერალურ პროკურატურაში ტევ პირველის დამფუძნებელს ვატო წერეთელს ელოდებიან. წერეთელი ამერიკის შეერთებული შტატების სალჩოს ტერიტორიაზე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით გამოიკითხება. სანდრო სანაიას ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. სანდრო, მოვიდა თუ არა ტევ პირველის დამფუძნებელი საგამოძიებო უწყებაში?
Eu pierdut listă. Am putut să plec sulram de nimic subții arăt generalul procuratura și mă uită că dăbar rebuliau odată iunie să merg să șerte bolștate visează ochișe să zemum mire bazemum putar incidente și să hai bizgamoi că trebuie barogort smotzme zala do bizpacte. Vă tot arăt listă. Cât se bit masă odată iunie fizicurat zala deși bucurat cartul ios ne bizdeputat demba. Vă tot arăt listă au brosa să Andrei Ochanașu zeda mas imediat iacstrom mi-e nici băbaz. Da zala le bolștate ușe ita șem de că sacmis cum zie băga Chemi sachiulis sapuzelze aridra sakme da amaze movedi gamosakitkhat tu dres movismine ro turme Andri Ochanašvilis sheutania sachivari da es samishnulovania rada dres romel khridan var dabadebuli metki dabarebuli ro sheval pirvel rikshi amas vikitkhav me chem khel rats makhsovs Cuvela persmau cuvbi, cuvela pers, stau declarire prătski mohta incidentis cu purtau da smasan. Dacă au șirebit, dar în ce ni minerul, dar ni-a strapat mothon, americii sau ceos video masala, mitorul, zaliam capiot, chansic, cu puritau da smaro, gorcei din es, parlamentul este vreme, cu puritau da smaro. Meore mkhriv juridiul comitetis tavmjdomare Andri Ochanašvili kategoriulat gamoritskhavs vatoceretelze jgupurat zaladobas deputatis mkitsebit vatoceretelma vatoceretis tseretlis mkhridan iqo provokatsia razets iqo aseve kartvelosnebs deputatis mkhridan proporciuli pasukhi rats Andri Ochanašvilis tkmit aris legitimuri da jdeba samartlebriv charchoebshi Chemic medeba, srulat, jdeba im samartlebriv charchoshi romelits nebadartuli iqo chemi mkhridan Proporțiile de gangforțiile bolivo. Avela în abici, avela ce mi-i cmedeba, aris im samartebriu charchoshi, romelits legitimurat, merogor sahanțe pe politicul italian de obis. Irs, conda. Conda, menisual de bulevat, ikamde, sadamdec, gadavida, est menisual de bulevat, im zguas, rasatskuia, tanașaulus nici nebide, congratulii, sapte. Ist uili rom, man vitom mehelicam martua, absurdi. Saiertet armina haus, tuili numeri ori rom titkos is armosula chemtan absurdi, danahulia cu tacamere vze armicilia, dar tuili mesame titkos sami ca si mivedit ta urtrit. Aserom, escoda peri asahulia. Așa că se întâmplă de ertel rom, te-ai opirat, dam puțin nebeli, va tot arăta li suram de nimic, uți arăt saga muzeu, bă, uți și mă uit, dam indinare, ups, misi gamuk, it-ho, uți stați, unis, americi, sailčos, teritoria ze, momhtari, incidenti, șesahe. Madluba, procuratorul Dan Sandro Sana, Iagor Toboda. Cineva care îți xomar copilul și xodrac eli de gnasa da bizina Ivan Shvilchior din Ucraina s-a omis dat scăpăștind de xomar mustxoves masrai med de xomar xdeba am scăpat baza șantaje am și nașis când xdeba s Mihail Khavelashvili dar Dimitri Khunda zăgete be. Capitolul este bineț asul debutat de informații ce xodrac este scăpă sau brabi iqo da am care îți xas bizina Ivan Shvilchior da upasuxas. Mema care îți magalitat xomar copilul și xodra magalitat eli de gnasa da bizina Ivan Shvilchior Ucrainis omis დაწყების შემდეგ. Xomar მოთხოვეს მას rame და ამის სპალობაზე xomar ხდება რაღაცა შანტაჟი, იმიტომ რომ ეს ადამიანი გასული არაფერში არ იყო ამაზე საუბარი, კაბინეტებში რაღაც შეხვედრები არსებობდა, ამ ეტაპზე ამას არ ვისაუბრებ, მაგრამ არ ამაკ უფლება ამაზე საუბრის, თუმცა თუ კითხვებზე პასუხები არ გაეცემა, მიმართავ ბიძინა ივანიშვილსაც, იმიტომ რომ კითხვები სახელმწიფოს და საქართველოს ეხება. ვალდებულია მან უკვე, რადგან ეს დაგროვდა, ეს პროცესი დაგროვდა და ადამიანი, რომელსაც პირდაპირ ხელი შემშელად აღიქვავენ, დროა რომ გამოვიდეს და თქვა პასუხი. Ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ სწორედ პოლისებში ძალიან ბევრი შეხოდრები ტარდება და მე მაქვს ახლა კითხვა, როგორც კელი დეგნანთან, ასევე ბატონ ბიძინა ივანიშვილთან. Xomar იყო 24 თებერვლის შემდეგ ასეთი ტიპის შეხვედრა და Xomar შეიძლება რომ კითხვები სწორედ იქ იყო პასუხგაცემული და ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ და უნდა იცოდეთ საზოგადოებაც. Რამე თუ კითხვები რომელიც არის აქამდე დასმული და ეს არის პასუხგაუცემელი შეიცავს რისკებს. Ucrainii s-au mișcat de când de gnaină bizina Ivanishvili. Hoarșe, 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 hoarșe,
Bidina Ivanishvili, advokati განცხადებას აკეთებს მანამდე იურიდიულმა ფირმამ MKD, რომელიც შვეიცარიულ ბანკთან დავაში Bidina Ivanishvili-ს ინტერესებს წარმოადგენს ვრცელი განცხადება გავცელა. Bidina Ivanishvili-ს ინტერესების დამცველები კიდევ ერთხელ უსვამენ ხაზს Credit Suisse-ის მიერ უფლებების უხეშ დარღვევას, რომლის შესახებ დეტალური ინფორმაცია შვეიცარიულ მედიას მიაწოდეს, თუმცა ხსენებული ფაქტებით არც ერთი გამოცემა არ დაინტერესდა. Წარმოიშობა ლოგიკური დასკვნა, რომ არც მეტი გამოცემლობის ტელევიზიის და რადიოს მიერ ერთხმად გამოთქმული უარის მიღმა შეიძლება სხვა საფუძველი არსებობდეს, რაც მორიგი სამწუხარო იმედგამომცროებელი სიგნალი იქნებოდა შვეიცარიიდან, აცხადებენ იურისტები. Ჩვენ ძალიან მაღალ პროფილურ დავას ვაწარმოებთ და ეს დავა მხოლოდ სამართალს არ ეხება, არამედ ბევრი სხვა ჩაშლა აქვს. Დავა გაშუქების დეფიციტს არ განიცდიდა. Უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენი მცდელობა იყო, რომ ამ დავასთან დაკავშირებით ყურადღება მიგვეპყრო შვეიცარიის საზოგადოების და კერძოდ კანონმდებლისა და რეგულატორის, რომ Credit Suisse, რომელიც არა მარტო სისტემური ბანკი არის, არამედ არის შვეიცარიის სახელმწიფო სახე, მისი ეს თქვა საბანკო და საფინანსო ელჩი, რომ ერთგვარად ეს თქვა თანამონაწილე შევსულიყავით ამ Credit Suisse-თან დაკავშირებული პრობლემის განხილვაში. Სწორედ ასეთი კუთხით იქნა ჩვენი მასალა აწეული, ასეთი კუთხით გვინდოდა, რომ შესრულიყო შვეიცარიულ მედია სივრცეში. Ორმაგად გასაკვირი არის ჩვენთვის, რომ აი ამ კუთხით შესულმა მასალამ პოვა ოპონირება. Ჩვენ წავაწყდით გარკვეულ დაბრკოლებებსა და დღესაც ამ წუთის ჩათვლით ამ მასალამ ეს თქვა გაშუქება ვერ პოვა და ჩვენ დღესაც არ ვიცით როგორ მიეცემა მას მსვლელობა და მიეცემა თუ არა საერთოდ. მაგ შესაძლოა უფრო მეტი ინტერესი იყოს, ან უფრო მეტი საფუძველი იყოს ვიდრე კომერციული, მაგრამ ეს უკვე ამის გაშიფრა და ამის საკითხვა ზოგად კონტექსში მსმენელისთვის მიგვინდია, ჩვენ ჯერჯერობით კონკრეტული სახელდებისგან თავს ვიკავებთ. Დაიწყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი თურქმენეთში. აშხაბადის საერთაშორისო აეროპორტში მთავრობის მეთაურს დახვედრის ცერემონია გაიმართა. ირაკლი ღარიბაშვილს თურქმენეთის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი და საქართველოს საქმეთა დროებითი რწმუნებული დახვდნენ. ვიზიტის ფარგლებში პრემიერ-მინისტრი თურქმენეთის პრეზიდენტთან სერდარ ბერდი მუჰამედოვთან ორმხრივ შეხვედრას გამართავს. მთავრობის მეთაური თურქმენეთში უზბეკეთის რესპუბლიკაში ვიზიტის შემდეგ გაფრინდა, სადაც აეროპორტში გაცილების ცერემონია გაიმართა. ორმხრივი შეხვედრები ქართული დელეგაციის წევრებმა შეაფასეს. განხილული იქნა ორ ქვეყანას შორის არსებული ორმხრივი ურთიერთობები და იგეგმა ძალიან ფართო სპექტრი აქტივობების და იმ მიმართულებების, რომლის მიმართულებითაც ქვეყნებმა უნდა მომავალში ითანამშრომლონ. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი უზბეკეთში იქნება ახალი იმპულსის მომტანი იმისთვის, რომ განვითარდეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები, გაძლიერდეს თანამშრომლობა. მიმდინარე წელს რეკორდული რაოდენობის ტურისტულ გვაქვს უზბეკეთთან. ფაქტობრივად 2019 წლის 18 წლის შედეგებს გადავასწარეთ და მიმდინარე წლის ბოლოს ვფიქრობ, რომ გაორმაგებული იქნება რამდენიმე ასეული ათასი ტონის გადაზიდვას ვახერხებ რკინიგზით და ქართული სატრანსპორტო ინფრასტრუქტურით. ასევე საუბარი შეეხო ტურიზმის მიმართულებას, იცით, რომ გაზრდილია ფრენები, პირდაპირი ფრენები ტაშკენტსა და თბილისსა და ბათუმს შორის, დაემატა ბათუმის მიმართულება, მაგრამ საუბარია ამ შემთხვევაში სამარყანდიდან და ბუხარადან დამატებითი რეისების დანიშნვაზე საქართველოში. ჩვენი შეთავაზებაა, რომ ისევ ქუთაისის მიმართულებითაც დაემატოს რეისები და რეალურად გავზარდოთ ტურისტების ნაკადი უზბეკეთის მხრიდან. ორ ქვეყანას შორის სატრანსპორტო ლოგისტიკურ სფეროში თანამშრომლობის მიმართულებით არსებული პოტენციალი და სავაჭრო-ეკონომიკურ სფეროში თანამშრომლობის გააქტიურების მნიშვნელობა იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და უზბეკეთის პრეზიდენტის შეხვედრის მთავარი განსახილველი საკითხები. პრემიერ-მინისტრმა პრეზიდენტი მისთვის ხელსაყრელ დროს საქართველოში მიიწვია. მთავრობის მეთაურის თქმით, მჭიდრო პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების გათვალისწინებით საქართველო უზბეკეთს არამხოლოდ მნიშვნელოვან და სანდო პარტნიორად, არამედ მეგობრადაც განიხილავს. ირაკლი ღარიბაშვილმა შავკატ მირზოევს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მანამდე კი ირაკლი ღარიბაშვილი უზბეკეთის პრემიერ-მინისტრ აბდულა არიპოვს შეხვდა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებული თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. მათ შორის ყურადღება გამახვილდა ეკონომიკის სფეროში არსებულ ურთიერთობებზე. აქვე ხაზი გაესვა უზბეკეთსა და საქართველოს შორის არსებულ მრავალმხრივი თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებს. აღნიშნა, რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით გაიზარდა საქართველოს მიმართულებით ტურისტული ნაკადები, ასევე ეკონომიკური მიმართულების საქართველოსა და უზბეკეთ შორის ურთიერთობები უფრო და უფრო ვითარდება. ხაზი გაესვა, რომ უზბეკეთისთვის საქართველოს
საქართველო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სატრანსპორტო დერეფანია. 2021 წელს ორმხრივი ვაჭრობის ბრუნვა 18.5% გაიზარდა და $115 მილიონამდე შეადგინა. Ბატონო ირაკლი, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს ქვეყანაში, ძვირფასო მეგობრებო, სტუმრებო. Უწრფელად მოხარული ვართ მოგესალმოთ თქვენ და ქართულ დელეგაციას სტუმართ მოყვარე უზბეკეთში. უზბეკეთში თქვენ კარგად გიცნობენ როგორც გამოცდილ და ენერგიულ ლიდერს. თქვენი ხელმძღვანელობით მიიღება ეფექტური ზომები ეროვნული ეკონომიკის განსავითარებლად. Ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტია უზბეკეთში და რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი მოვლენა უზბეკეთ-საქართველოს ურთიერთობებში. Კეთილი იყოს თქვენი მობრძანება უზბეკეთში. Გაუმარჯოს უზბეკეთისა და საქართველოს მეგობრობას. Patronul premier-ministru, în fața unui guvern, mă gândesc la un divertit. Și debatul e ce-mi spus. După ce e popuna, asta e ce-mi spus, vă viziti. Și la pe rău și mi-a spus, cum m-a dat de ufă de patronul premier-ministru, a sestit pili, da, pe dreptul, să mă spun de ufă. Ce mi-a spus, mi-a dat în lume, sunt ușor de ufă. Ideea cu galat liru, să-ți facă un izial. Patronul premier-ministru, cu și ce-mi spus, dar e vreo să ghetse, ar să vă stai din potențiali, Там мы дарственны были вором, чуэн шеу сдэв, кидэв кэ гамон гитару, чуэн и утертуру. Сагарту вода карту размахит, кэн и мэгу бари. Кидэв кэ дири мазоба. Буни учин жида кятта рахмат айтама. Гелит, вилиш, сагарту. Ირაკლი ღარიბაშვილი დელეგაციასთან ერთად მრავალფუნქციურ ყინულის კომპლექს სუმო არენაზე იმყოფებოდა. Მთავრობის მეთაურის ყინულის კომპლექსის შესახებ ინფორმაცია უზბეკეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრმა აბდულა არიპოვმა მიაწოდა. მრავალფუნქციური ყინულის კომპლექსი 12.500 ადამიანზეა გათვლილი. არენა ტაშკენტში ოფიციალური ღონისძიებების, კონკურსების, გამოფენებისა და კონცერტების გასამართად არის განკუთვნილი და აგებულია ტრანსფორმერის პრინციპით. ირაკლი ღარიბაშვილი დელეგაციასთან ერთად ტაშკენტის მერიაშიც იმყოფებოდა, სადაც პრემიერმა სიტუაცია ციური ცენტრი დაათვალიერა. Ირაკლი ღარიბაშვილმა კახაკალაძესთან ერთად ჩოთა რუსთაველის სახელობის რეკონსტრუირებული სკვერის გახსნის ცერემონიაში მიიღო მონაწილეობა. Მთავრობის მეთაურმა დედაქალაქის მერთან ერთად სკვერში მდებარე ჩოთა რუსთაველის ძეგლი ყვავილებით შეაპყრო. ტაშკენტში ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩა ჩოთა რუსთაველის სახელს ატარებს. Ამავე ქუჩაზე განთავსებულია ჩოთა რუსთაველის ძეგლი. მიმდებარე სკვერიც რუსთაველის სახელობისაა. Აღნიშნული სკვერის რეკონსტრუირება განხორციელდა ქალაქ ტაშკენტის მერიის დაფინანსებით და ხელშეწყობით და რა თქმა უნდა საელჩოს ძალიან აქტიური ჩართულობით, საელჩოს ინიციირებით. ვფიქრობ, რომ მომავალში ყველა ქართველი, ვინც ქალაქ ტაშკენტში მოხვდება, დიდი სიამაყით გაივლის ამ აღნიშნულ სკვერთან. Თბილისსა და ტაშკენტ შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Მერების შეხვედრა ტაშკენტში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გაიმართა. მხარეებმა საქართველო-უზბეკეთის ურთიერთობები განიხილეს და დედაქალაქებს შორის თანამშრომლობის პერსპექტივებზე იბჯელეს. Შეხვედრაზე ხაზი გაესვა ორი ქვეყნის პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების გააქტიურებას. მემორანდუმი ითვალისწინებს აქტიურ თანამშრომლობას სხვადასხვა სფეროში: ეკონომიკის, ვაჭრობის, განათლების, მეცნიერების, ტრანსპორტის, გარემოსდაცვის, კულტურის, სპორტის და ტურიზმის მიმართულებით. Ძალიან დიდი შესაძლებლობაა უზბეკეთსა და საქართველოს შორის, თბილისსა და ტასკენტ შორის კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობები, კიდევ უფრო საინტერესო, კიდევ უფრო მეგობრული გავხადოთ. მისასალმებელია ის, რომ უკვე პირდაპირი ფრენები დანიშნულია, კვირაში ორჯერ არის შესაძლებელი როგორც თბილისში ჩამოსვლა, ასევე ტაშკენტში ჩამოსვლა. ეს ხელშეუწყობს ტურისტული მიმართულების განვითარებას. დღეს ასევე ვიზიტის ფარგლებში ჰქონდა შესაძლებლობა მოგვენახულებინა და გაგვეხსნა შოთა რუსთაველის რეაბილიტირებული ძეგლი და მიმდებარე ტერიტორია, რომელიც ძალიან ლამაზია. დღეს ტაშკენტში მასპინძლობთ საქართველოს დელეგაციას, რომელსაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. მეგობრული ურთიერთობა უზბეკეთსა და საქართველოს შორის ძალიან ახლოსაა. ჩვენი ერთობლივი ღონისძიება, რომელიც ტაშკენტსა და თბილისს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებას გულისხმობს, იმის დამადასტურებელია, რომ ქალაქებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას განვაგრძობთ, რომელიც თავის მხრივ ეკონომიკის, პოლიტიკისა და ჰუმანიტარული სფეროების განვითარებას მოიცავს.
Cartoful este un lider care a fost în regiunea Martorii partei Stamjdomarei, de a-i da un amestec cu Divani, Mamukam Dinarazi, de regiunea Divani, Dimitri Samharadze, de a-i da un amestec cu Divani, Dimitri Samharadze, de a-i da un amestec cu Divani, Dimitri Samharadze, de a-i da un amestec cu Tebit adgelobrevi partiuli organizații sarum adgelebs, ჩვენს წევრებს, საგრებულოებში, მერებს, გუბერნატორს, და გვექნება საუბარი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც უკვე ქვეყანაში ვითარდება და ასე გვექნება პარტიულ საკითხებზეც ბუნებრივია საუბარი. Დღეს გვაქვს შეხვედრა გურიის რეგიონის სარომ ადგილებთან და ბუნებრივია გვექნება მათთან სამთავრობოზე საუბარი. გურულზე და გურულებზე მეტად გარკვეული ადამიანები და ადამიანები პოლიტიკაში მე ვერ წარმომიდგენია და შეხვედრა ალბათ დახასიათება არ დაჭირდება იმდენად გამჭრიახი და სწორად პოლიტიკურად მოაზროვნე ხალხი ცხოვრობს გურიაში და სულ გვესმოდა ეს ხან იუმორში ხან მართლა რომ გურულები არიან ძალიან გათვითცნობიერებული პოლიტიკაში და რა თქმა უნდა მათი მხრიდან ყოველთვის ისმის ხოლმე უფრო დეტალური უფრო დაკონკრეტებული უფრო მეტი ჩაკითხვა ესეთი კითხვები და პასუხებით შესაბამისი არის ხოლმე ასეთ შეხვედრებზე და ძალიან პოზიტიური ხალხია და მიხარია ამ ხალხთან შეხვედრა ყოველთვის Martor Gunca da opoziției naționale șoare, șehodra da strule bulia. Sam șaudj gupmarom, este o oligarhizație sacrit, se da aeropolii recomandația bișe strule baze mușaubs, e greț de bulia ucrainului modeli ganehila. A modeli smihedul sau baria od criterium zero, mocat sunt da, ma opile de piri romelic oligarh admicneva. Opoziției naționale romelic, hdoma se sreboda garba, uharoze, sau brobsta tulic roma, modeli scad mutana, cartul real oba și pirda pir arunda mohtes. Urele subache amul sunt mesce girobit, zgelo bisagania. Rats proiecte, rats armoadgina, cartul nostru, celălalt zalem beurisete adame, șeihos, escanoni, beurisete adame, mohtes, oligarhe, reistrași, romelic, celălalt arafir ca și șiaricos, martva, oligarhi, gagebastan, drugor, ca irovam, boptan situas, rats armoadgina, este celălalt arafir ca și șiaricos. Asta e zandit problema, astro, casa ciureba, ai vrut să-mi rot casro, Hermani, oligarhia, sadua sa ciure, progorua sa ciure, este ta uloga bele mocle, zalem beuri haruzi, e tu. Beuri haruzi, nu pe iruel dresa, e cu samu și așa, e cu iruel linda, e urdiul comitet, sa aparat, mă gau, câte prezentație, ucrainul canon, este oligarhizație, și să vezi, este canon, iar să obții, este ucraina și, da, e samu comenta, e hlahan, su ori tu era samu comenta. Ianul din șevi de zala, și mai am comenta, e hamai și. Da, amitom, rogor mușa obții, sit chiar uiți, magali, dar uiți, veneți, comisii, da, spunea, zalem. Să interesează, că nebuda subta să amartle bireod, ramdenea de gamartuli escanon. Tumca cemi, ta drese ca, ce e lobdit, prezentații și emde. Cemi, ahmiti care zambeuri harvis. Ima stand dacă o și debit tu rogor, vin ireps gatsko, zan harvizianie, gatsko, glebs mi rebis procedura, vin ireps gatsko, glebs esca, da meni, oligarhia tu are. Ჩვენ დღეს ჰქონდა პირველად ასე ვთქვათ მოთხოვნითი შეხვედრა იურიდიულ საქმეთა კომიტეტი და თავმჯდომარე იქნება ხელმძღვანელი ამ პროცესის. Ჩვენ პირველი რაც ვქენით რომ გამომდინარე იქიდან რომ ეს დეოლიგალიზაციის საკითხი არის სამივე ქვეყანასთან რეკომენდაციებში მოლდოვა, უკრაინა, საქართველო. უკრაინის შემთხვევაში საუბარია რეკომენდაციებში არსებული კანონის იმპლემენტაციაზე, ვინაიდან იცით რომ უკრაინაში ეს კანონი მიღებული იქნა შაშან შემოდგომაზე და მხოლოდ მაისში, წელს მაისში ამოქმედდა და ჯერ ფაქტობრივად ასე ვთქვათ არ მოქმედია, ამიტომ რეკომენდაცია არის იმპლემენტაცია. აქედან შეგვიძლია ჩვენ დაახლოებით ვივარაუდოთ რა შეიძლება აქ იგულისხმებოდეს ჩვენ რეკომენდაციის შემთხვევაში. ეს ერთი და განვიხილოთ ასე ვთქვათ უკრაინული კანონი, რა არის მისი პრინციპები, როგორ მოქმედებს, რა კრიტერიუმები არის. Რა თქმა უნდა აქვს უპირატესობა იმ კუთხით რომ ის მოწყვეტილი არის ქართულ პოლიტიკურ სუბიექტივიზმს და ხედავ ჩვენ რომ სამწუხაროდ ამ ტერმინმა დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით გამოიწვია მხოლოდ ინსტრუმენტალიზირება ამ ტერმინის საქართველოს შიდა პოლიტიკაში და აქედან გამომდინარე კიდე უფრო გააღმავა რადიკალური ჯგუფების მხრიდან პოლიტიკაში დესტრუქციის შემოტანის სურვილი. Martorii gundi, arăsamtarobobis, da, საზოგადოებრივი organizațiile შეხვდა. Მთავარი თემა ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულება, არასამთავრობოების განცხადებით. Martorii gundi, საკუთარი შენიშვნების გაჟღერება, პოზიტიური ტენდენცია, მაგრამ რეკომენდაციების შესრულების პროცესი უფრო ინკლუზიური უნდა იყოს.
პირდაპირ აფიქსირებენ პოზიციას, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით ისინი არაპირებენ გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. ერთი ეს შეეხება, რა თქმა უნდა, ბარიერის დაწევას და მეორე კითხვა, რაც შეეხებოდა სასამართლო სისტემას. ამ საკითხებთან დაკავშირებითაც გარკვეულწილად პოზიციები მოუშვნეთ ისეთი, რომ ხელისუფლება შესაძლებელია არ ქონდეს კონკრეტული ქმედებების განხორციელების პოლიტიკური. სულ ცოტა ხნის წინ ჩავიდა თეირანში ვლადიმერ პუტინი. რუსეთის პრეზიდენტი დღეს ირანში სირიის შესახებ ასტანას პროცესის გარანტორების ლიდერების სამიტში მიიღებს მონაწილეობას. პუტინი ორმხრივ მოლაპარაკებებს გამართავს ირანელ და თურქ კოლეგებთან. მანამდე შეხვედრა შედგა თურქეთისა და ირანის პირველ პირებს შორის. სამი პრეზიდენტი საერთაშორისო და რეგიონულ პრობლემებს განხილავს. Ucrainași de acupuli, cartuali mebzoli, aha goguli, dres sam hedropate, vidagzale, sormut zașuilice, mebzoli, pocim șobli urmita smie bare, spanașuidi, potisa da hobis mitropolit, mame upe grigol magalina. Tak za voza im kofe boda se ucraini se uci smore, obișem si nebeli sa hakaloși. Aha goguli, ativis, luganski se uci, ruse bis saha e rotados la samsoli. Ყველა ძალიან განვიცდით, არაჩვეულებრივი ადამიანი, მებრძოლი, სულით მებრძოლი, ნამდვილად გმირი. მართლაც რომ იმართლა ბავშვობიდან ვიცნობდი კახას და აი ძალიან გული რომ შემტკივა, უსასრულოდ შემიძლია ვილაპარაკო მასზე, რომ არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. დღეს მოვედით, პატივი მივაგეთ და უკანასკნელ გზაზე გავაცილეთ უკრაინაში საბრძოლო მოქმედებების დროს გარდაცვლილი კახაბერ გოგოლი, რომელიც მთავრობის გადაწყვეტილებით დაიგზავნა სამხედრო პატივით. Კვლელობა ფონიჭალაში. პოლიცია ეძებს პირს, რომელმაც წინასწარი ინფორმაციით საკუთარი დედა დაჭრა და კიდევ ერთი პირი მოკლა. ქალი, რომელსაც დანით ჭრილობები აქვს მიყენებული, მძიმე მდგომარეობაში აი კლინიკაშია გადაყვანილი. საქმე ორი მუხლით აღიძრა, ეს არის განზრახკვლელობა და დამამძიმებელ გარემოებაში განზრახკვლელობის მცდელობა. ბოკურის ოჯახს კურიერი ესაუბრა, შვილი ამბობს, რომ კვლელობას წინ უძღოდა მუქარები სავარაუდო მკვლელის ოჯახის ერების მხრიდან. სახლში არ ვიყავი, ორი დღე იყო დასასვენებლად წავედი. Da, cam ezari și mă uită rău, mama și-a stăut o stanită, s-a întâmplat și gata cu anilia, e chidame cam o vede, ce-mi și-o lăptă nărtat, s-a mă vede să aut bilis și, anu, s-a întâmplat și rău, s-a vede, ară pe ea ar mitre, spirta vezi poliția ta, anu, s-a poliția zi mă mâcoanăs, mirați vițodi, is utcari, ești ca să te dă mi-smă da mirega, mucari tră mitre, mov clafto, a me, ან ჩემი შვილი შვილი უნდა მოკლას მამაშენი. ღამეში და რაც ყოფილა ჩვენ ჯანმრთელი არის. ღამე საათზე მოხდა. სადიც პატრონი იქით კარი კარი იქ არის ბაღსაში. ხო, ქუჩაში, აი კიბეებთან რომ არის იქით. ქუჩაში მოკლა მამაკაცი და დედაც მოკლა. არ მოკლა. დაჭრილია. ხო, დაჭრილია. ძიმედ არის დედა? არა. სამათყოფოში არ. ეს ბიჭი სად იმყოფება ეხლა? ხო არის ძეძები. რა ვიცი მე. არის. შეიძლება წავედა პოლიციასთან, არ ვიცი. არა, პოლიციას არ ყავს დაკავებული. არა? არა. სავა ეს პოლიციას ხელი და საცავა. ნამაგაცია, ნამაგაცი. ადგილობრივი იყო? აა, ხო, გენაცი. დედა, დედაც დაწრილია, როგორც დედაც დაწრილია. ახალი დეტალები ჭიათურაში მომხდარი მკვლელობის საქმეში ირკვევა, რომ 55 წლის ვლადიმერ ცერცოძემ თანაქალაქელი თანხის გამო მოკლა. შემდეგ ავტოსაგზაო შემთხვევის ინსცენირება მოაწყო, ავტომობილი ხევში გადააგდო და ცეცხლი წაუკიდა. მკვლელს გარდაცვლილი ბესო აბდულაევის 1000 ლარამდე ვალი ჰქონდა. მოკლულის ოჯახს ამ ვერსიის არ სჯერა. ისინი ვარაუდობენ, რომ შესაძლოა საქმეში სხვა პირებიც ფიგურირებდნენ. მათი თქმით, სპორტსმენს ერთი ადამიანი ვერ მოერეოდა. ოჯახი ობიექტურ გამოძიებას და დამნაშავეობის დასჯას ითხოვს. ფარზე გამოძიება დაწყებულია, დაკავებულს 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ბესო სოფელში აკეთებდა ფერმას. ვისაც უნდა აეშენებინა ეს შენობა, წინასწარ თხოვა გარკვეული თანხა. ნუ მიცეს. მერე რო საქმე არ დაამთავრა, ანუ შენობა არ დადგა, უთხრა რომ ან ჩემი თანხა დამიბრუნეთ, ან შენობა გააკეთეთ. ბესო დიდი ვაჟკაცი ბიჭი იყო, ერთი ადამიანი მსოფლიო მესამე პრიზიორია, ვერაფრით ამას ვერ შეძლებდა, მე ესე მგონი.
შემთხვევის დიდი ნაწილი, რომელიც ომიკრონის ახალ გავრცელებულ შტამთან არის დაკავშირებული, არის მსუბუქი და არ საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას. ამ შესახებ ჯანდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ განაცხადა. როგორც თამბა გაბუნია განმარტა, სიმპტომები, რომელიც ახასიათებს ომიკრონის მიმდინარეობას, არის სურდო, ხველა, ტემპერატურის მომატება, ზოგადი სისუსტე, დიარეა. მისი თქმით, ოჯახის ექიმის მითითებების გათვალისწინებით, ვირუსის მკურნალობა უნდა გაგრძელდეს სახლის პირობებში, დამატებითი გამოკვლევებისა და ჰოსპიტალიზაციის გარეშე. არამიზნობრივი ჰოსპიტალიზაციის ფაქტის გამოვლენის შემთხვევაში კლინიკა სამედიცინო მომსახურების ხარჯები არ აუზღაურდება. შემთხვევების დიდი ნაწილი, რომელიც ომიკრონის ეხლა გავრცელებულ შტამთან არის დაკავშირებული, არის მსუბუქი, საშუალო მიმდინარეობის, არ საჭიროებს ასეთ დროს პაციენტის ჰოსპიტალიზაციას. სიმპტომები, რომელიც ახასიათებს ომიკრონის მიმდინარეობას, არის სურდო, ხველა, შესაძლოა იყოს ტემპერატურის მომატება, ზოგადი სისუსტე, შეიძლება იყოს დიარეა. ეს არის ის სიმპტომები, რაც ადამიანს შესაძლოა ჰქონდეს გაციების შემთხვევაშიც, სხვა ტიპიური გრიპის შემთხვევაშიც. ასეთ დროს მნიშვნელოვანია ბინაზე დარჩენა, ოჯახის ექიმის მითითებების შესრულება, არ არის საჭირო ზედმეტი გამოკვლევების ჩატარება და ასევე ჰოსპიტალიზაცია. ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო დადგენილი წესის შესაბამისად ყოველდღიურ რეჟიმში აწარმოებს COVID შემთხვევების მონიტორინგს. მონიტორინგის დროს განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ჰოსპიტალიზაციის საკითხს, არსებული რეალობიდან გამომდინარე შეფასდება ჰოსპიტალიზაციის ობიექტურობა და მონიტორინგის შედეგები აისახება ანაზღაურების პროცესზე. ის შემთხვევები, რომლებიც არ ექვემდებარებოდა ჰოსპიტალიზაციას, ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში არ ანაზღაურდება. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. 7 წლის საბა იურიძეს საზოგადოების დახმარება სჭირდება. მან ავარიის დროს კისრის მეხუთე და მეექვსე მალები მოიტეხა. მიიღო ფილტვების დაჟეჟილობა. ერთი ქირურგიული ჩარევა საქართველოში ჩატარდა. ახლა კი საზღვარგარეთ ორი ოპერაცია სჭირდება, რისთვისაც $52,000 საჭირო. დახმარების მსურველებს შეუძლიათ თანხა ჩარიცხონ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. მე ამით გემშვიდობებით. კურიერი კი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. დროებით.